მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო. Ну, ვუბასუხებთ გავრცელებულ შეკითხვებს. Ძალიან ცნობილ გავრცელებულ შეკითხვებს. Ай, მაგათ პირველი შეკითხვა, ვისაც აინტერესებს პირველი შეკითხვა. Სამთვეში გამოგიჩნდება თუ არა სამსახური? Нахут. Самтвеши самсахурис გამოჩენა, ესე ვისაც აინტერესებს, მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება და მაგ შეკითხვაზე აი აქეთკენ მოაპყარეთ ყურადღება. Მაგ შეკითხვასთან დაკავშირებით სამთვეში გამოჩნდება თუ არა სამსახური? Нахут. Самтвеши. И ბატონო, პასუხი არის კი. Გამოგიჩნდებათ სამსახური სამთვეში. Შემდეგი შეკითხვა. Კმაყოფილი იქნებით თუ არა ამ სამსახურით? Модით ნახოთ, აბა ერთი შევეკითხოთ ისევ. Კმაყოფილი იქნებით თუ არა ამ სამსახურით? Კარგი იქნებოდა იქვე ამ მომეღო კარგანი. Კმაყოფილი იქნებით? Იცით რა არის, ერიდეთ სამსახური უბრალოდ რომანს. Არ გირჩევთ. Модით ჩავეკითხები. Რა შეიძლება მოგიტანოთ აი ამ ურთიერთობა? უსიამოვნება ჩემო კარგო, ამიტომაც გეუბნებით ერიდეთ სამსახურებრივ რომანს. შემდეგი შეკითხვა, რა დავსვათ შემდეგი შეკითხვა? შემდეგი შეკითხვა იყოს ასეთი. ემიგრანტებს აინტერესებს ესეთი შეკითხვები. Საბუთის შოვნა, საბუთის მიღება, აი ესე. საბუთის მიღება, აბა ნახოთ მეორე შეკითხვა საბუთის მიღებაზე. ემიგრანტებისთვის მოთმინება და რაღაცა დრო არის საჭირო იმისათვის, რომ თქვენ საბუთი დაიჭიროთ ხელში. ისე პასუხი არის კი. საბუთს მიიღებთ. შემდეგი შეკითხვა იქნება ასეთი. საზღვარგარეთ წასვლის პერსპექტივა რამდენად გაქვთ? აბა ნახოთ საზღვარგარეთ წასვლის პერსპექტივა რამდენად გაქვთ? საზღვარგარეთ წასვლის პერსპექტივა. Ფიქრობთ ამაზე, ბევრს ფიქრობთ. აბა ნახოთ მეორე არკანი წამოვიღოთ. კი ბატონო, საზღვარგარეთ წასვლა ჩანს, თქვენი საზღვარგარეთ წასვლა, მაგრამ იცით ეჭვი მაქვს, რომ თქვენ რაღაცა პერსპექტივას კარგავთ პარალელურ რეჟიმში. ერთს მიაღწევთ, დაუშვათ ამ შემთხვევაში საზღვარგარეთ აღმოჩნდებით, მაგრამ მეორე რაღაცა პერსპექტივას უშვებს ხელი დანგესმით. აი ცოტა აი ესეთი სიტუაცია. ამიტომ უნდა დაფიქრდეთ, თქვენ უნდა გიღირდეთ ამ პერსპექტივაზე, უარის თქვა. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა ვნახოთ. Პერიოდი დავასახელოთ ახლა. ვინაიდან მე თქვენი არ მისმის, ამიტომ მე უნდა დავასახელო ეს პერიოდი. დაუშვათ სამი თვე. სამთვეში ჯანმრთელობა. სამთვეში ჯანმრთელობის აღდგენა. აბა ვნახოთ. სამთვეში ჯანმრთელობის აღდგენა. კი, გადასარევი პასუხია. სამთვეში ჯანმრთელობის აღდგენა. თქვენს კმაყოფილი ხართ, მცირედ ფულის დახარჯვა იქნება საჭირო, მაგრამ ჯანმრთელობას აღიდგენთ. შემდეგ მოდით ახლა მივადგეთ პირად საკითხებს, ხო? პირადი საკითხები ვნახოთ. აბა კონკრეტული პიროვნება როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ? ნახოთ კონკრეტული პიროვნება როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი. ორივესთვის იქნება ეს პასუხი, როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. კონკრეტული პიროვნება როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი? მინდა გითხრათ, რომ კონკრეტული პიროვნება აი ასეთნაირად ჩანს, იცით როგორ? უყვარხართ. ეს არის თითქოს აი ძალიან შეიძლება თქოს იტანჯება ეს ადამიანი. აი ნახეთ. ნახეთ, შეხედეთ რა მდგომარეობაშია. ეს ადამიანი იტანჯება უთქვენოთ და ეს უნდა იცოდეთ. დაბა ვნახოთ მისი გამოსვლა ხაზზე, კონტაქტზე. მისი კონტაქტზე გამოსვლა. მას არ შეუძლია არაფრის გაკეთება, რაღატომღაც შებოჭილობა აქვს.
Arici sugur moicțe, sârvianis, hmlebia. Sami arcani am ovida, văd concretul Adamiane, vist cu unii partneri a se trezia. Mi-a acțiat ura treba, mi-a parit să da ura treba, ce doa, ho? Abov n-a hotehla, ogeahi s-a hotgenaze. Pur s-a intereseps, ogeahi s-a hotgena, rogos calbatoneps aseve, amagaceps, ogeahi s-a hotgena. Imitorum, martul bazalian snelia. Abov n-a hot, ogeahi s-a hotgena, rogos calbatoneps aseve, amagaceps. Nahot, ibatono, ogeahis aghdgenaze, pasuhi aris, ratkma unda, ki. Ai eseti pasuhi, miigit kven. Shemdek, shemdek vnahot ekhla, shemdeki shekitkhva, rashekitkhva aris kholme, kho, bolodros gavtselda zalyan shvilebse shekitkhvebi. Modit, aba shvilze, urchi shvili. Urci, da umorcilebeli șvili, vnahotaba, amtkveni șvilis, gons mosla, ćkuaze mosla. Da, așa șemdek vnahot. Ćkuaze mosla. Kveni nerviuloba chans, kalbatono, kveni nerviuloba chans, nahet, șviltan dakavşirebit, aba tkveni șvilis, ćkuaze mosla. Tkveni shvili, rato Marias emotsiebshi, icit ra aris, modit daagvirdit aba, daagvirdit mas ragatsa ujirsitsit, ai ragatsa grznobebis tvalsazrisit, ikneb sheqvarebulia. Ragatsa i ver aris misi suli, mshvidi ver aris, kesmit, mshvidat ver aris es adamiani. Tavari tasi khelt ujiravs, tavari. Da, danarcheni titkos ragatsa pikrobs ro ai rameshveleba da ase shemdeg. Aba vnakhot tkveni shvili iseti tu dagebrundebat rogoz tven gindat. Vigatsa aris chareuli titkos mesame piri, romelits manipulirebas axtens tkveni shvilis gonebis, ase vtkva tkveni shvilis rogoz aseti pirovnebis manipulatsias axtens misas. Da, es tkveni shvili tkven argi jerebt, upro mas ujerebt, sitkos ai am etapse man tsaiqvana, ai mesame pirma tsaiqvana tavis ჯგუაზე, gesmit. Tkveni sitqvebi gatsda, tkveni shvilis mima, tkveni darigeba, tkveni ai es mkhardaqeris sitqvebi gatsda. Da, ai mesame pirovneba ki ragatsnelat upro sainteresot echveneba da amitom ai am mesame pirovnebis kurs miqveba. Tviton miqvdeba tkveni shvili tavis droze miqvdeba rotsa shetsdomas taushebs da ukve ushebs shetsdomas. Ase rom tkven nu nerviulobt. Shemdegi shekitva vnakhot ekhla, shemdegi shekitva ra sheileba iqos. Ragzas gadihart ekhla, ba vnakhot. Ra sheileba modiodes tkven kenaba strapat. Ra modis tkvens gzaze. Tkvens gzaze es aris khutianis kvertkhebi, es aris energia, energia mkhneoba. Tkvens gzaze modis chota ariqos raton dzabav situatsias, gamosavali aris am ragatsa konkretul situatsiashi, mtavaria tkveni mondomeba da ეს გამოსავალიც ამოიხსნება გასაღები. Აი ნახეთ, გამოსავალიც აქ არის. რვიანის კვერთხები ამოვიდა. Რა მოდის თქვენ გზაზე? Მოდის თქვენ გზაზე ძალიან ლამაზი, ძალიან კარგი პერსპექტივა და ამ პერსპექტივას თქვენ კეტავთ რაღაცა წინ დაუხედავობით. გეშლებათ მოკლედ ამ სიტუაციაში. Თქვენ ამ პერსპექტივას ვერ ხედავთ. პერსპექტივა, რომელიც არის ძალიან ბედნიერების მომტანი. გაახილეთ თვალი. Gahile tvali, tkvens kheltari perspektiva, mitrialdit ukan gasagebi aiget, moarget karebs da vsyo, morcha. Ai ese gadatanit imishnulobit kitkharit ekhla. Perspektiva qoveltvis aris, gamosavali qoveltvis aris. Shemdegi tsin, shemdegi shekitva, ra sheileba davsvat ekhla shekitvebi. Ai magalitsat konkretuli pirovneba, rodis gadmodgavs napits da davasakhelot ekhla periodi. Me unda davasakhelo zepirat me khom. Ar vici tkven ra periodze gindat. Ai magatat erti tve. Ert tveshi konkretuli pirovneba da misgan nabijebi ert tveshi. Konkretuli, ki batono, ert tveshi konkretuli pirovneba
ნაბიჯებს გადმოდგავს, იმიტომ რომ თქვენი კმაყოფილება ჩანს აქ. აი, თქვენი კმაყოფილება ჩანს აქ. ერთ თვეში კონკრეტული პიროვნებისგან ჩანს ნაბიჯები. Da, vnachot, concretul pirovne baze dao jaheba. Concretul pirovne baze dao jaheba. Esota iseti tema. Aba vnachot sota seriozul at mi utket. Vizat a intereseps esagetri. Agetket mu aparit uratheba. Concretul pirovne baze dao jaheba. Vnachot. Concretul pirovne baze dau ucea ce mă cargebua. Esra amovita. Aha, tkveni picri, tkveni didi survili chans rom dau ucea heba mohtes concretul pirovne baze. Ak gza chans, gza sețe ptitkos, rogur moikcet. Aba vnachot perspective pe concretul pirovne baze dau ucea heba. Concretul pirovne baze amovita. Tkven goniat rom miuț domeli, aisa damiani, ara. Arari მიუწვდომელი, ნახეთ, დიდი სიხარული ჩანს კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. Მართალია, ახლა ერთ ორ კვირაშეს არ მოხდება, მაგრამ, ნუ, რამდენიმე თვეში დაუშვათ, რაღაც საფუძველი ჩაეყრება ამ ურთიერთობას და მთლიანად ეს თქვენზეა დამოკიდებული, ხო ხვდებით? Თქვენ თუ ზურგშექს შეაგწევთ, თუ ძალიან ისე ზერელეთ მიუდგებით ამ საკითხს, თუ არ აგრძნობინებთ ამ პიროვნებას თქვენს ყურადღებას. Mașina Skyvlis. Skyvlis, ისე როგორც შაშანდელი თოვლი, მაგრამ ეს ნაცნობობა ხელიდან არ არის გასაშვები. Რამდენად მნიშვნელოვანია ეს ნაცნობობა თქვენთვის, ნახოთ. Რამდენად მნიშვნელოვანია. Ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენ ეს ნაცნობობა გაძლიერებთ, თქვენ მარტო არ გრძნობთ თავს. Ეს პიროვნება თქვენთვის წარმოადგენს ძალიან მნიშვნელოვან ნაცნობს, ასე ვთქვათ, ახლობელს, მეგობარს. Თქვენ შეიძლება ამ პიროვნების სახით ძალიან ძვირფას მეგობარს და იცით როგორ აი გამდიდრდებით, როგორი თვალსაზრისით, იცით სულიერი თვალსაზრისით, ოჯახში შემოგივათ ძვირფასი ადამიანი, გესმით? Თქვენი ოჯახი გაიზრდება ერთი შესანიშნავი ადამიანით და შემდეგ შვილები გეყოლებათ, შემოკარგებო და თქვენი ოჯახი გაიზრდება და გამრავლდებით ასეთნაირად. Მოკლედ, პიროვნება, რომელიც ჩანს თქვენ ცხოვრებაში, ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან კარგია და ამ პიროვნებაზე უნდა იფიქროთ სერიოზულად. Seriozulat unda i picot, imtor ghirs am pirovnebaze fikri. Tkven shegizliat es. Tkven shegizliat es rom mohiblot es pirovneba da imushaot am sagitxse, rom am pirovnebam i picros tkvenze teli seriozulobit. Da modit kidev erti shegitva davsvat tkveni bedinierebistvis. Tkveni bedinierebis, qvelas gvinda ro viqot bedinierebi. Qvelas. Modit აი ამ ბედნიერების ამ ხაზზე, თქვენი ბედის ხაზზე, როგორ ჩანს თქვენი ბედნიერება, ვნახოთ. Როგორ ჩანს თქვენი ბედნიერება, ტუზის თასები ამოვიდა. Და ამოვიდა ცხრიანის მონეტები. Თქვენი ბედნიერება, ნახეთ, აი თქვენი ვარსკვლავი სად არის. Თქვენი ბედნიერება დიდი სავსე თასია, ემოციებით სავსე, სიხარულით სავსე. Აი ეს ძალიან ისეთი პოზიტიური არკანი ამოვიდა ცხრიანის მონეტები. Მონეტები ეს არის იგივე ენერგია. Ხო ხვდებით? Და აი ნახეთ თქვენი დასახული მიზანი, რომელიც არის თქვენი ვარსკვლავი, აი აქ ბედნიერი ვარსკვლავი, რომელსაც თქვენ ელოდებით, რომ აი როდის შემოვა თქვენ ცხოვრებაში. Იმისათვის, რომ დამოკლდეს პერიოდი, ანუ დრო, თქვენსა და აი იმ მოსალოდნე ბედნიერებას შორის, აი ეს მანძილი, დროის მანძილი, ამიტომ უნდა იაქტიუროთ. Რაღაცა აქტივობაა საჭირო. Აქ არ ჩანს აქტივობა, გესმით? Ამიტომ ტარო თქვენ გაფრთხილებთ, რომ მეტი აქტივობა აი ამ ბედნიერი ვარსკვლავისკენ. Გესმით? Მეტი აქტივობა გამოიჩინეთ. Აი ესეთი პასუხია ჩემო მეგობრებო და ასე დავასრულოთ, მოდით, ეს კითხვა-პასუხის რეჟიმში. Თქვენს გარეშე მოხდა ეს ყველაფერი, მაგრამ აი იცით რა, ძირითადად გავრცელებული შეკითხვები რაც არის, აი პირდაპირ ჩართვაში რა შეკითხვებსაც სვავთ ხოლმე, აი ზოგიერთი შეკითხვა დავსვი აქ, რა თქმა უნდა, ყველა არა.
რაც გამახსენდა აი ეს სპონტანურად. დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა რომ მომისმინეთ თავიდან ბოლომდე. შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Და შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ ამ მესიჯით, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurot jamtveloba, bedinireba, kargat qopne da khtishe tsevna konodet. Momoval shekhvedrambe.